ყველა ვინც ეხლა გვიყურებთ და ვინც მოდიხართ 7-ში აქციაზე. არ წამოხვიდეთ მხოლოდ თქვენ თავად მარტო, არამედ ეცადეთ რომ წამოიყვანოთ გარშემო რაც შეიძლება მეტი ადამიანი. მათ შორის წამოდით ოჯახებით, წამოიყვანეთ ბავშვები, ძალიან პატარა ბავშვებს არ ვგულისხმობ, მაგრამ ბავშვები, რომლებსაც შეუძლიათ ვთქვათ აქციაზე მოვიდნენ და იყონ იმ საერთო ეროვნულ ერთობაში, რომელიც სწორედ ამ ბავშვების მომავლის უზრუნველყოფას ეხება. წამოიყვანეთ მეგობრები, ახლობლები, რაც შეიძლება მეტნი წამოდით ამ ცალსახად მშვიდობიან აქციაზე, უფრო გრძელვადიან სამუშაოებს რაც შეეხება, ვინც საკმარისად მკაფიოდ ხართ ამ აზრზე და მზად ხართ უფრო აქტიურად ჩაერთოთ საორგანიზაციო სამუშაოებში, ძალიან მნიშვნელოვანია დაგვეხმაროთ უშუალოდ საორგანიზაციო ბრძოლის პროცესში. ჩვენი თანამებრძოლები ყოველდღიურად 12-დან 6 საათამდე არიან ჩვენს ოფისში, სააკაძის მეორე გასასვლელი 11 ა ნომერში. მობრძანდით იქ, ჩაეწერეთ ჩვენს რიგებში და თითოეული აქტიური თანამებრძოლის სახით ჩვენ გვემატება ძალიან დიდი ძალა, დაგვეხმარეთ როგორც ამ აქციის ორგანიზებაში, ისე შემდგომ იქნება ხანგრძლივი ბრძოლა საჭირო და ამ ხანგრძლივი ბრძოლის პროცესში თქვენი ჩართულობას აქვს ძალიან დიდი ძალა. 7 დეკემბერს, 16 საათზე. აქცია არაბიზაციის წინააღმდეგ.